სტუდიაში შემოგვიერთდნენ სტუმრები თინათინ მოსიაშვილი და სალომე სისკარაული, ჟურნალისტები, რომლებიც მუშაობენ თის საკითხების გაშუქებაზე და აქტიურად ამცნობენ საზოგადოებას, თუ რა ხდება საქართველოს მაღალმთიან რაიონებში. მე გეტყვით კიდევ ერთხელ ამ საიტის მისამართს, მთის ამბები ჯიმ, შეგიძლიათ შეხვიდეთ ინტერნეტ სივრცეში და ახლოს გაეცნოთ იმ ინფორმაციებს, რომლებზეც ჟურნალისტთა ჯგუფი მუშაობს. მივესალმები ჩვენ სტუმრებს და მადლობა იმისათვის, რომ ხართ ჩვენში და მიხარია, რომ ჩვენი გადაცემაც ერთგვარად შეიტანს პატარა წვლილს, რომ უფრო მეტმა ადამიანმა შეიტყოს ამ საიტის შესახებ და განსაკუთრებით იმ პრობლემების შესახებ, რომელიც არსებობს მთაში. და გთხოვთ, რომ მოკლე ინფორმაციით დავიწყოთ. ნოემბერში დაარსდა ეს საიტი. ის საკითხები, რომლებზეც მუშაობს თქვენი ჯგუფი და ყველაზე პრიორიტეტული მიმართულებები. მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს, ვინც ახლა უყურებს ტელევიზორს და დიდი მადლობა საშუალებისთვის, რომ კიდევ ერთხელ გვაქვს ჩვენ საშუალება ვისაუბროთ იმ ადამიანებზე, რომლებიც კანტიკუნტად, მაგრამ ჯერ კიდევ არიან შემორჩენილი და ფაქტობრივად მეციხოვნეებად არიან ქცეული ქაურობისთვის. რაც შეეხება ამ გამოცემას, ნოემბრიდან დაფუძნდა და გამოდივართ ელექტრონული, ეს არის ელექტრონული ვებ პორტალი მთის ამბები ჯი და არის ერთადერთი მთიან რეგიონებზე ორიენტირებული ერთადერთი გამოცემა, რომელსაც სულ რამდენიმე ადამიანი ვაკეთებ, შეიძლება ითქვას. 4-5 კაციანი ჯგუფია, რომელიც შტატიანი თანამშრომლები ვართ და გარდა ამისა არის ახალგაზრდების ძალიან საინტერესო ჯგუფი. თითოეული არის ძალიან კარგი საინტერესო ადამიანი, ახალგაზრდების ჯგუფი არიან ჩართული აი ამ პროცესში და ვცდილობთ დავფაროთ სრულიად საქართველოს, თუმცა ამ ეტაპზე ჯერ კიდევ აი ამ ზამთრის განმავლობაში უფრო აღმოსავლეთ საქართველოზე ვართ ორიენტირებული, თუმცა ახალგაზრდების ჯგუფი ძალიან მალე დაემატება დასავლეთ საქართველოდანაც და სრულიად საქართველოდან. ანუ ადგილობრივები გეხმარებიან ინფორმაციის მოძიებაში. რასაკვირველია, ჩვენ ძირითადად თბილისში, კახეთში ვართ, მუშაობთ ამ ჯგუფზე, მაგრამ მუდმივად გავდივართ ხოლმე რეგიონებში და გარდა ამისა თითქმის ყველგან აი მთიან რეგიონებში არიან ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან, ადგილიდან აგზავნიან მასალებს ან სიახლეების შესახებ განსხვავებულ. საკმაოდ მრავალფეროვანია, როცა შევედი თუნდაც მიმართულებების კუთხით და არაერთი საინტერესო სტატიაც ნახეთ. საინტერესოა სალომე რა მიმართულებაზე მუშაობს და სადაც იყავი სალომე ამ პერიოდის განმავლობაში, თქვა თაი როგორ შეაფასებ რა მდგომარეობა, რას ამბობენ ადგილობრივები? იც თრამე წარმოშობით, მოგესალმებით პირველ რიგში. წარმოშობით ვარ ხევსური, არხოტიონი. და იქიდან გამომდინარე, დედა მყავს რაჭველი, რაღაცა ორივე მხარე მაინტერესებს ძალიან და ვცდილობ, რომ რაჭიდანაც და ხევსურეთიდანაც შეძლებს დაგვარად წამოვიღო ადამიანების გასაჭირი იქნება, სიკეთე იქნება და გავაცნო საზოგადოებას. ამ ეტაპზე ყველაზე მეტად რაჭასთან დაკავშირებულ თემებთან დაკავშირებით მუშაობ. ნუ ეს არის სოციალური სახის სიუჟეტები ძირითადად და უფრო ეს პორტრეტული. რაც შემეხება, მე ვარ მოქალაქე რეპორტერი თის ამბების. ჩემთან ერთად არიან სხვა ძალიან კარგი ადამიანები, რომლებიც მიდიან კონკრეტულ სოფლებში, ეცნობიან პრობლემას, იზიარებენ პრობლემას და შემდეგ აცნობენ თლიანად საზოგადოებას. კეთილი, საინტერესოა, როგორ შეიძლება, რომ თქვათ, ვისაც აქვს სურვილი, რომ ჩაერთოს, გახდეს თქვენი ჯგუფის წევრი და მიეწოდოს ინფორმაცია, თუნდაც რაღაც საკითხი, თქვათ, რაღაც კონკრეტულ პრობლემას გადააწყდა და უნდა რომ მოიტანოს თქვენამდე. რა უნდა გააკეთოს და რამდენად მარტივია, თქვათ, ამ? იცით, შემიძლია გითხრათ, რომ აი ზუსტად გუშინ დაიდო ესეთი ინფორმაცია, რომ ადამიანები მესმის, რომ ყველა ჟურნალისტი შეიძლება ვერ იყოს, მაგრამ ჟურნალისტებიც მეორე მხრივ ყოველთვის აიდან გაცვიღებთ ხო ინფორმაციას და აი ესეთი შეთავაზება იყო ნებისმიერი მკითხველის, ნებისმიერ რა ვიცი პოზიციის მქონე ადამიანისთვის, რომელსაც შეუძლია რომ პირდაპირ ელექტრონული მისამართი დაიდო იქ, სადაც პრობლემის შესახებ შეიძლება აცნობოს ამ ჯგუფს. გარდა ამისა, იქ მითითებულია ჩვენი ვებგვერდები, თითოეულ
თითეული ავტორის გასწვრივ და შეიძლება იქაც გამოაგზავნონ ტელეფონები აიქ მითითებული საგურველია ვებ გვერდზე თითეული ჩვენგანის ან რედაქციის და ეს შეტყობინება შეიძლება გამოაგზავნონ. შესაძლებელია იცით რა მეორე დღესვე ვერ იყოს ხოლმე, იმიტომ რომ სამწუხაროდ ამ ეტაპზე ჩვენ სრულიად საქართველოს ვერ ფარავთ ყველგან ესევე თან არა ვართ სასწრაფო დახმარება რომელიც ესევე შევძლებთ რომ ჩავიდეთ, იმიტომ რომ ჯგუფი როგორც წესი ერთად გავდივართ ხოლმე, მაგრამ ძლების დაგვარად ეს რა რეაგირება რასაკვირველია მოყვება. რავიც ჩვენ შეიძლება საუბრობთ საბენიეროდ ხვდებით ხოლმე არა ერთ საოცარ ადამიანებს მთაში, იმიტომ რომ თითო ადამიანი იქ ვინც ხვდება ხო აი სადაც ჩავდივართ ყველაზე მეტად, რა ვიცი, ამ ზამთარს ფშავის ხევს ურეთის, აი ზუსტად ეს არის ამოდან გადაღებული ჩვენი ფოტოები, ხო ეს ბავშვებია ახლა ზუსტად რაც კადრში გადის, ეს ბავშვები არიან ლიქოკის ხეობაში, ლიქოკის ხეობა შეიძლება მკითხველმა იცოდეს ან არ იცოდეს, ეს არის ბარისახოსთან მარჯვნივ შედის ეს ხეობა, 9 კილომეტრიანი ხეობა, რომელიც დასაწყისშია შეიძლება რამდენიმე ოჯახი და ბოლოს ხეობის სიღრმეში ეს ერთადერთი ოჯახია დარჩენილი. და ეს ბავშვები რადგან ესეთი ზვავებიანი ადგილია ეს ხო ფეხით დადიან ზამთარში აი ამ 9 კილომეტრს შეიძლება მგელი შეხვდეთ შეიძლება ზვავი ჩამოწვეს შეიძლება მაგრამ აი ამ 9 კილომეტრს ეს ბავშვები ფეხით გადიან იქ მანამდე კადრი იყო კიდე ზემოდან გადაღებული ჩვენ ქონდა საშუალება რომ აი ამ ზამთრის განმავლობაში მესაზღვრებთან ერთად გადავფრენილიყავით არხოტში და აი არხოტიც რა ვიცი გამორჩეული კუთხე საქართველოში დღეს ფაქტობრივად იქ მესაზღვრეები რო არიყვნენ რჩება 4 ოჯახი და მესაზღვრეების იმედათ არის ეს 4 ოჯახი სწორედ და რა ვიცი ცოტა ხანში გზა რო აიხსნება ჩვენ არხოტიდან კარგ რეპორტაჟს მოამზადებთ კიდევაც, მაგრამ აი საქართველოში გუშინაც კი მაგალითად ჯურის უღელტეხილი დაკეტილი იყო. მე ჯურის უღელტეხილი გაიხსნა, მაგრამ აი დათვიჯვარი აბანოს უღელტეხილი იქით არხოტის მხარე დღემდე გზა არის ჩაკეტილი და ფაქტობრივად ამ ადამიანებს ჩვენ ტოვებთ. ხშირ შემთხვევაში შეიძლება ღვთის ანაბარა, იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევა, როცა ვთქვათ, რაღაცა პრობლემა გაჩენია, თუნდაც ჯანმრთელობის პრობლემა გაჩენია ადამიანს და ქვეყანას არ აღმოჩენია სამაშველო ვერტმენი, რომლითაც შეიძლება დროული გახმარება ყოფილიყო შესაძლებელი. კეთილი, აი საინტერესოა თვითონ ადგილობრივებს ყველაზე მეტად, ნუ გასაგებია რომ სხვადასხვა ამ ადგილის პრობლემა სხვადასხვა იქნება, მაგრამ აი მოწინავე ადგილს მაინც რომელი პრობლემები იკავებს? ალბათ ბუნებრივად დასაქმება მიგრაციაზე ეწლებია საუბრობენ, თქვათ რომ სოფლები იცლება გასაკეთებით. ძირითადი პრობლემა რაც ჩემი ამ ადამიანებთან შეხების დროს გამოიკვეთა არის ძირითადად არის უგზობის პრობლემა. არის დასაქმების პრობლემა და ის რომ სოფლები მაგალითად რაჭაში უამრავ სოფელს ემუქრება სტატუსის როგორ თქვა ანუ უსტატუსოდ დარჩენა, იმიტომ რომ ერთი ოჯახი როდესაც რჩება სოფელში ეს სადღაც 5 წელი, 10 წელი უნდა მაქსიმუმ რაჭის ძალიან ბევრ სოფელს რომ სტატუსი უკვე აღარ ქონდეს. ერთ რაღაც მინდა თქვა. მოკლედ ეს ჟურნალისტიკის ეს მიმართულება აღმოჩნდა ჩემთვის ძალიან საინტერესო და ეს მინდა რაღაცა აღვნიშნო, იმიტომ რომ ტელევიზიაში მიმუშავია და გამკეთებია სიუჟეტები, თუმცა არასდროს არ მქონია შეხება რაღაცა ზვავებისგან გამეწმინდა. კი არა და ეს დიდ თოვლისგან გამეწმინდა გზა მაგალითად რაღაცა კილომეტრები მეარა ფეხი, წვიმაში, ქარში. ეს დიდი რისკის შემცველი არის მოკლედ ეს მულტიმედია რეპორტიორის როგორ თქვა პოზიცია და მე რაღაცა ძალიან ის თუ რა ქვია ბედნიერი ვარ რომ მომეცა ამის საშუალება რომ ეს კარგ ადამიანებთან ერთად ვიმუშავებს უბრალოდ მინდოდა რომ მეტყარდინა. იქნებ რამდენიმე თქვა ისტორია კიდევ მოუყვეთ მაყურებელს და გითხრათ ყველაზე მეტად რომელიც თუნდაც ის ინფორმაცია რომელიც განთავს და უკვე საიძე და უნდა იცოდეს მაყურებელმა. რა ვიცი, იცით რა, თითოეული ადამიანი, რომელზეც ჩვენ წერთ ხოლმე, ცალკე სამყაროა. აი, დღეს მაგალითად ჩვენ
დაიწერა ორ ადამიანზე ეგუშიენეს ორი სამი დღეა. ერთი მათ შორის არის ნიკო არდოტელი, ხო? ნიკო არდოტელი, რომელმაც მე მახსოვს, რომ 2010 წელში ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ჩვენ რაღაცა ჯგუფთან ერთად ვიყავი შატილში და გზად რომ მივდიოდი, მე მანქანა გავაჩერე, იმიტომ რომ ნიკოც იყო გაჩერებული და უთხარი, რომ ხალხო, ეხლა ჩვენ საოცარი ფაქტის მომწრენი ხდებით, როგორ იცლება კიდე ერთი სოფელი, იმიტომ რომ ნიკომ მაშინ მახსოვს 2010 წლის სექტემბერი იყო, ოჯახი გამოუშვა აქეთ, იმიტომ რომ მანამდე მეხუთე კლასის ჩათვლით სახლში ქონდა დაწყებითი სკოლა და თავის შვილებს თვითონ ასწავლიდა. ეს სკოლა იყო შატილის სკოლაზე ფინანსურად დამოკიდებული დაწყებითი სკოლა და როდესაც ბავშვები მივიდნენ მეოთხე მეხუთე კლასამდე, მინიმუმ თქვა რომ რაღაცა საგნებს უკვე ფიზიკურად შეიძლება ვეღარ მოვერიო ერთი მასწავლებელი და ან უნდა ეტარებინა 20 კილომეტრში იყო იქიდან შატილის პანსიონი, ან ბავშვები იქ უნდა დარჩენილი იყვნენ და აი მაშინ ოჯახმა მიიღო, იმიტომ რომ რაღაცა სპეციალისტები მაშინ მახსოვს რომ შატილში არის. ეს პროგრამა ასწავლე საქართველოსთვის, რომელიც ძალიან კარგი პროგრამაა, თავისთავად ძალიან ბევრ საინტერესო მასწავლებელს შევხვედრი ვართ და საოცარი გამოცდილება ამ ადამიანებისთვისაც და ეს პროგრამა მაშინ ახალი დაწყებული იყო, მოკლედ ასე იყო, თუ ისე შატილში სპეციალისტები არიყვნენ და ნიკო მაშინ თავის შვილები აქეთ წამოიყვანა გამარჯვებაში ბარისკენ. ოღონდ თვითონ დარჩა და მსახურობს მესაზღვრეთ და აი აქ არის საუბარი იმაზე, რომ 55 წლის არის ადამიანი და შესაძლებელია ასაკის გამო მან ვეღარ გააგრძელოს სამსახური. ხო, ერთი აი ამ ნიკოზე ვიდეს მეორე მასალა, ერთი საოცარი ადამიანი სოფელ ქოსელში, ყაზბეგში, ყაზბეგის რაიონში, თუ იცით არის სოფელი ახალციხე და აი ამ ახალციხის მოპირდაპირე მხარეს თაზე შეფენილი სოფელია. ფაქტობრივად ეს არის სოფელი ღმერთმა ძალიან დიდხანს ამყოფოს ბატონი ვახტანგი. ვახტანგი ძია, ოღონდ მითხრა რომ ბატონი არ დამიძახო, ძიათი მომმართეო და ეს ვახტანგი ძია, სანამ იქნება ეს სოფელი იქნება. და დასაკვირველია უსურვო ძალიან დიდხანს იყოს ეს ადამიანი, იმიტომ რომ გარშემო სახლებშიო მითხრა, მიუხედავად იმისა, რომ ყაზბეგი ზაფხულში ძალიან პოპულარულია, ხო, ტურისტებით. აი მთელი ხეობა, ეს არის სნოს ხეობა და სნოს ხეობაში უკვე იმდენი სტუმარი დადის, აი სალომეც დამეთანხმება, ხო, ჩვენ შევხვედრი ვართ ჭაუხის მიდამოებში ერთმანეთს და ძალიან ბევრი სტუმარი დადის, მაგრამ აი ამ მიდამოებში სამწუხაროდ ესეა, რომ აი ამ სოფელში ზაფხულშიც კი თითქმის აღარ ჩამოდიანო ადამიანები. აი მეუბნება, რომ ერთი ამ სახლიდან ხუთი ძმაა წასული, აქედან სამი ძმაა წასული და ეს ადამიანები ზოგი საქართველოსია, ზოგი აქვე ვიტყვით, რომ აი ძალიან უცნაურად აღმოჩნდაო, რომ რაღაცა ნაწილი ქართველებს მათ შორის აი ჩიმში ცხოვრობდა ან ლარში ცხოვრობდა, 56 წელს აღმოჩნდნენ საქართველოს გარ, მაგრამ მაშინ თლიანი საბჭოთა კავშირი იყო ეს და მერე ეს ადამიანი დაბრუნდა, რომ არეულობა რო დაიწყო იქით დაბრუნდა, მაგრამ ბევრი ქართველი ჯერ კიდევ ცხოვრობს აი იქით ვლადიკავკაზის ოსეთის მხარეს. ხო, ზოგი ახერხებსო ჩამოსვლას, მაგრამ თბილისში ვინც არიანო, ხო, ისინიც ხშირად ვერ ჩამოდიანო და მიტოვებულია. და იქ საოცარი ლექსებია გაგახსენებთ, ეს არხოტი, ეს ხო საიგავო ლიტერატურაში გვაქვს არა ერთი ლექსი, რომელზეც საუბრობდა, ჩვენ აი როცა დავდივართ საქართველოს ტერიტორიაზე, ჩვენი თვალით ვხედავთ ამ სოფლებს, რომელსაც აი რისკი იმისა, რომ სოფელი იქცეს ნასოფლარად, ხო? აი ხო კითხულობთ, სწორედ საოცარი მოთხრობა გოტერ ციჩოხელის ბებო და სწორედ დღესაც ვკითხულობდი სტუდენტებთან, იმიტომ რომ ჯერ კიდევ უმეტესობა საქართველოს აი ამ სოფლებისა და არა მხოლოდ მთაში, ბარშიც ბევრი სოფელი არის სწორედ აი ამ ბებოების, პაპების თუ ბაბუების, ხო, სალამ შემთხვევაში ბებოც და პაპაც და ბაბუაც, აი ამ მოხუცი ადამიანების იმედად აი მთელი რაჭა მაინც, ხო, რაჭა ფშავხევ სურეთი განსაკუთრებით, ხო, აი რომელი უფრო ვერ იტყვირო, რაჭაში ჯერ კიდევ არის სოფლები, თუმცა ეს მოხუცები არიან და ხევსურეთში უკვე ერთი ადამიანი თუა ის სოფლად ითვლება. და ხო კიდევ ძალიან კარგია, რომ ეს მოქალაქე რეპორტიორების ახალგაზრდების ქსელი თითოეული აი ახალგაზრდა, რომელიც ამ ვებგვერდისთვის აგზავნის მასალას, ცალკე პიროვნებაა და ზოგს რა ვიცი მეწარმეები არიან, ბევრი მიმართულებით ბევრ საინტერესო საქმეს აკეთებ. საინტერესო თვითონ ადგილობრივები როგორ ხდებიან, როდესაც ჩადიან ჟურნალისტები. მეც ყოფილვარ რამდენჯერმე პრესტურში, თუნდაც მაღალმთიან სოფლებში და ან ჩემი შეჭრება ვიცი და გასაგებია, მაგრამ მე მაინტერესებს აი თქვა ახლა რა ხდება, როგორია მათი, როგორ ხდებიან ისინი, რას ამბობენ და თუნდაც ის რომ აი მაგათ ეთყაზბეგი უთხვით და ტურისტულად საკმაოდ დატურთულია, მაგრამ არის სოფლები, სადაც
საერთოდ არ ბედიან ჟურნალისტები და შეიძლება პირველი შემთხვევა იყოს, რასაც თქვენ ჩახვიდეთ. მეტი შეიძლება ითქვას, რომ პირველად ხედავენ მაგალითად კამერას. ძალიან ბევრს კომპლექსი აქვს კამერასთან გამჩენ. ეხლა მთაში ისეთ ხალხი ცხოვრობს, იცით ალბათ ხო, რაღაცა ისეთი მკაცრი ისეთი ბუნების ხალხი არიან და ისე იოლად და ადვილად არ გაგეხსნებიან, თუმცა მათთვის არის ძალიან სასიამოვნო ის, რომ კილომეტრებს გადის ადამიანი, იმიტომ რომ მათი გასაჭირი, მათი სათქმელი მიიტანოს საზოგადოებამდე. ამ კუთხით, ანუ ისინი მე როდესაც დარწმუნდებიან ჩვენ დასაუბარში, რომ ჩვენ ნამდვილად იმიტომ მივდივართ იქ, რომ მათი სათქმელი ცხადად, ნათლად მივიტანოთ ადამიანებამდე, ხელისუფლებამდე. შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, გახსნილად საუბრობენ. როგორია გამოხმაურება საიტის მიმართ ის მასალები, რომელიც უკვე განთავსდა და საინტერესოა ფაქტობრივად? კი ბატონო, მე ვიტყვი, თუმცა ერთს დავამატებ, რომ თუმცა არის უნდობლობაც. აი იგივე ვახტანგ ძიას ნათქვამი, თქვენ ახლა მაგას მანდიტყვით, როცა გადაისაუბრა, რომ აი ჩინოვნიკებსაც საუბრო. კი, მაგრამ იმათო იქ რო შედანო, იციანო მე რა მტკივაო და რა მაწუხებს. ზოგი შეიძლება ნამყოფიც არ იყოსო და ზოგმა სამწუხაროდ შეიძლება ის ადამიანები, ვინც გადაწყვეტილებას იღებენ ჩვენ ქვეყანაში, შეიძლება ვერც არჩევდნენ სიმართლე გითხრათ, რა ვიცი, ფშავს, ხევსურეთს, სამწუხაროდ ასეთებიც იღებენ ჩვენი ქვეყნისთვის გადაწყვეტილებას და მართალი იყო და მე იყო ესეთი შეკითხვა, ეს ეჭვნარევი შეკითხვა, რომ კი, მაგრამ თქვენ რასაც მე ახლა გეუბნებით ამ ჩემ ტკივილებზე, ისე იტყვით და ისე დაწერთ. კი ბატონო, ხანდახან არის, რომ შეიძლება ვიღაცა კონკრეტული ჩინოვნიკის განაცხადებაც გვიხდება ხოლმე, ხო? იმიტომ რომ ადამიანებს ხანდახან გონიათ, რომ ბევრ რაღაცას აკეთებენ, ან აკეთებენ ყველაფერს, მაგრამ რესურსი შეიძლება მეტი იყოს და მეტი რამე შეძლოთ და რამდენიმე სხვათაშორის რამდენიმე გადაწყვეტილება ვებგვერდს მოყვა. ერთი შემიძლია ვთქვა, რომ აი ჩვენ ერთ-ერთი პირველი მასალა რაც იყო დეკემბერში დავწერეთ შუაფხო სკოლაზე. აქ ბავშვები მე მახსოვს, რომ ჯერ კიდევ შარშან წერდი შუაფხოზე. მაგრამ ზუსტად მინისტრების ცვლის პროცესში ზაფხულში ისე მოხდა, რომ საკითხი არ გადაიჭრა. იქ არის 9 წლიანი სკოლა და 9 წლის მერე, 9 კლასის მერე უფრო სწორად, მოსწავლეები იძულებული არიან სადღაც სხვაგან გადავიდნენ. ეს არის შეიძლება იყოს ხოლმე ბარისახოს სკოლა პანსიონი ან მაღაროსკარის სკოლა პანსიონი ნაწილდებიან. ან ზოგი პირდაპირ მოდის და ხშირ შემთხვევაშია მოდის არა ერთი კონკრეტული ბავშვი, არამედ მთელი ოჯახი იყრება. და აი ამ ხო, აი ამ შუაფხოში ჩვენ ტკივილით გვეუბნებოდნენ ჩემი, რა ვიცი, გამორჩეული რესპონდენტები არიან ეს ბავშვები, მეცხრე კლასელები წლევანდელებმა და მივახციეთ ჯამში ალბათ იმას, რომ აი ამ ბავშვების ნათქვამა ძალიან კარგად იმუშავა, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ მე მინდა ჩემს სოფელში დარჩენა. და მახსოვს, რომ განათლების მინისტრი მა ძალიან მალე მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ აი შუაფხოში საშუალო სკოლა იქნება და ამ ბავშვებს საშუალება ექნებათ, რომ მეათე, მეთერთმეტე, მეთორმეტე კლასიც იქვე დაამთავრონ. და მერე უკვე, რა ვიცი, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, ეს უკვე მათი მომავლის საქმეა. კიდე რა ქონდა რაღაცა, რამდენიმე ხო, სხვათაშორის შეიძლება იყოს ვერტ ფრენზეც, როცა ჩვენ აი გადავფრინდით ჩატილში, მახსოვს, რომ იყო ესეთი, რომ ექიმა მიხა ჭინჭარაულმა, რომელიც ნუ წლებია იქ ცხოვრობს და ზამთარ-ზაფხულ რჩება ჩატილში და მისი მედიცა აქვს სხვათაშორის სატილში რო რჩებიან, იციან რომ იქ ექიმია და კარგი კვალიფიციური ექიმი და ახსოვს რომ მიხამ გითხრა რომ ჯერ კიდევ შევარნაძის დროსო ყოველ კვირა იყო ფრენაო და არ ვიცი რამ გაჭრა და მადლობა ყველა შემთხვევაში მადლობა პრემიერს რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება რომ თუშეთის მხარეს რამდენიმე რეისი უკვე შესრულდა და სავარაუდოდ ალბათ დიდი იმედი მაქვს რომ დაემატება ხევსურეთის მხარეც. იმიტომ, ხო, იმიტომ რომ ამ ადამიანებისთვის ვერტფრენის გამოფენა, მე ვფიქრობ, რომ ერთხელ ისე მინდა რომ ჩავიდე და ვრჩე, რომ აი რა ასოციაციას იწვევს, რომ უცებ მოწყვეტილი ხარ სამყაროს და ვერტფრენი არის, ანუ შუაფრენის გამოჩენა, როგორც ხო ვცდილობთ ხოლმე, რომ სწორი ფორმა ვერტფრენია თუ შუაფრენი. მოკლედ, შუაფრენის გამოჩენა არის ძალიან დიდი იმედი ამ ადამიანებისთვის, ეს არის ერთადერთი კავშირი, იმიტომ რომ დღეს ტელეფონი მაინც იჭერს და მე მახსოვს ერთი 2-3 წლის წინ შატილში ტელეფონიც არიჭერდა. ხო, აი თუშეთში რამდენიმე ესეთი რეისი შესრულა. გალდა ადამიანის ამას წინათ ქონდა. აი თქვა შატილში იჭერს და მიმდებარე ტერიტორიაზე შეიძლება საერთოდ არ იჭერდეს, მეც მქონდა ეგ შემთხვევა. ხო, რასაკვირი ანატორს მაგალითად რაცაც ვიყავით შეუშეთზე ჩავჩით და ვეღარსად ვეღარ ვეკავდით. კი, გარდა იმისა შატილს და ანატორის მიდამოებში იჭერს და უკვე მიღმახებში როგორც კი შეხვალ აი მუცოსკენ, იქით ასევე არ იჭერს ტელეფონს.
Pardulši Tsoroben, Sami Patara Bauschwit. Teđer i Kaurebis inicijativa Cihonda i Kosros, Oretaj Magarus Karid, Sakma Aktiuri, Kalbaton Biarian, Mačuri Serti, Twiton Sakrebulus, Euri, Aras, Mukawake, Aktiuri, Moklet. Mokalake Pivicarian, Matkan Zamovidesti, organizacija Čujeni Pšavide, Matkan Daido je zgonis djeba, meri ću ga ovo kete reportaž, da maso sru am reportaž sa Zalijem Bevri, kada ti kamah maure bako konda da, Zalijem Bevri sa Čukarija i danes da, me pikro pro, alpac sa zogadoj baš je zilep si matro, eti sahli za ja sa obari, ikne pa i sahli ganahldes gide ova za jem ođah istuiz. Hidi sam bavis, šaši, oho. خو کارده همیشه رقاصه سرگ سباشو باقی قانوبشی سباشو باقی از گام گیو بام تن خبی موید زیارو قانوبشی ده استی تو تخلی سو پلیم گیر چه تو موگه تا تشواله با سانم قاز بکشی شوالت زب هست افانت مینده شو پرسور ترایون شیرو کرسکی شوالت بطالی نخلوس که سو پل کوبس رو کاوت ده بیت مرچه نم خاره ساریس ترکس گاق ماری سو پلی قانوبی Ano, bylo měli z chvíz beri gochati vystavili a čo škola šlo od imperiody dan guachsosta. A jak eseti co tchali sopeli, mem taši bolo dros beurit zarmini a chaosi mi tomrom, je tak už ramdeni, ti ati tetmeti baušu ja, da zalim beuri pechmci me da kutajam sopelši, pechmci me zalim beuri patara baušu, da isi nit chodnen sabavšo bachs. Da je kac gangeobam gada cvetile ba mi goro, raga sa tancha میگویی اوراسیات هستی، اوسا اوباری رو آتالکش، البته سوار او دو تالکشان رو باشند، بعدا آنو بسک نبا سباوشو باری. ایتی ترا تخته خانری رو رقت سر تیتو نبیجیس گذاشت که ماس موقع با خونه هم دکو میگاگر زل بعدا نویسیم ما ماتوالت. رقت چهام توالت تو که ارتی کنکرتولی به گردیستیس. خو. تن ریال رو اترگور چانس آدمیان ابتدالیان چیرده باد تو کات تاند گما تا میره کیته خو آباد نیشنالوانی کن بایست اترم رو تا خدا از ارت سپلشی رهگات سکت ده با خو اشیل با استیمولی گم چند سای مخصوص رو سالم ای کن بیم بیچه بزشند موگویم با خو ایرا چاشی آخر گاز ده بیچه بی راست سکت ده با است قطعا خشتر سالیا گاو کرده تر از آوت خریده که خرط میاد که سست اولی آدمیان بدینی رسته وارو آقا مکاتش نت میاد که داد که این تالیان بری آدمیانی کارتولی یا مکابس میاد که درست واقع اتحاد تهکت صدا به اوت خرم میاد که است اوت دخوتی تلیس خوبی بیچه بیاریان زم بی درست کت میسازم شام لبی ساد کنن دانو تپیلیش مشاوب دنن شند که تپیلیش ورکات لیس آوی دنن آنیس رایون شد آبرون دنن سرت میریان دشت شد کمیتر اول بی تا میره اگه تا گذاشت کرد است رو بابو همیشه ساخت ساخت کاری آرمیت او بینه تی که ایم سپس شیاره وی نرالیس ساخت ماوت ماگ ادکیل سیاریس سپس تا گذاشت کرد است رو آوید نه تا یک دست ساخت نه دست از دخوتیت لیس بیچه بی ایست سپس بخواشی مکنه تستیت ساخت از دباریس گذاشت ساخت نه تا دایت خس میسکن لوبا آنو میور لوبا کاشی است رو تا زویچی نسات آرمو بی خواستی خوانه تاویسی و خیلی بیت دم اگر دای ساوت سری ادامه اینو بریم مثلا دا این دنات پیوری سایت ارسای تی نام رکورد ساخت نیست نه این دنات پیوری سایت ارسای ادامه اینی خود دای با تی تاولی سیوژتی تی تاولی است ادیاریس مثلا شلی باید کس تنامه دروغ کارتون درزه تنامه دروغ میره بزد از اریل چون تنامه دروغ میره بزد از استادیا بیت از اریل روم لبیت اگر تی تا رو لشه بود چه مشیر کویم تاشی دم تلیان تلیان چه دوست کرد خیلی برای که چه خب برای جست نه از نه زن استی و بروی که دن اول است تا دبیتیت تا سوسیال و رد کاچی رو بولی آدمیان بیس پروبلم بیت اما اون بوده این به دیا میریم آپرس ریگیره با مو کتیگای اخلاق مخلص برای چیت کات ساد من گاو تو کدک میری ساده کامن جورنالیست بیه
კი დაახლოებით ჩვენ კვირაში ერთხელ მაინც გავდივართ ხოლმე, იმიტომ რომ ამ ჯგუფში მაშინ აქვე ვიტყვი, რომ შედის და იდეის ავტორი თვითონ ამ გამოცემის არის გელამ თიულიშვილი, ჟურნალისტი, რომელიც კახეთის საინფორმაციო ცენტრის გარდა საინფორმაციო სააგენტოების ქსელსაც ხელმძღვანელობდა და მანამდე არსებობდა მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი და იმის ბაზაზე გაკეთდა მერე, შეიძლება ითქვას, რომ აი იმ გამოცდილების საფუძველზეც ჩვენთანაც დადის ხოლმე ფოტო მასალას იღებს გოგა ჩანადირი და ასევე ერთვებიან აი ამ ჯგუფში ხანდახან ვიდეოზე მუშაობენ ხოლმე. საკმაოდ საინტერესო ჯგუფია, ისე ვიტყვი ახალგაზრდების, რომელთაც ქალაქში თუ სოფლად ბევრი საინტერესო რამის გაკეთების უკვე აქვთ გამოცდილება. Да, ესე დავდივართ ხოლმე. ხან არის რომ დამოუკიდებლად გავდივართ, ან თანხდებით. ახლა ძალიან გვინდა მაგალითად აი რაჭაში, რაჭაში წასვლა. ცოტა გადაგვედო. მოდი თლიანად აღნიშნოთ ბოდიში სამცხე ჯავახეთიც აღნიშნოთ, ხო? აუცილებლად, იმიტომ რომ იქედანაც ერთი ძალიან კარგი გოგო ყავს მოკლედ ჩვენ, მოქალაქე რეპორტიორი თამუნა ნერგაძე, რომელსაც ჯავახეთიდან მოაქვს ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი. იშვიათად მოდის იქედან ამბები, ხო, დამერწმუნებით. ძალიან იშვიათად და რაღაცა ცდილობთ. და საერთოდ მაღალმთიანი სოფლებიდანაც იშვიათად მოდის და მე კიდევ ერთხელ მინდა რომ აყურებელს შევახსენო, რომ თის ამბები ჯი შეგიძლიათ ინტერნეტ მსაძიებო სისტემაში ჩაწეროთ და უფრო ახლოს გაეცნოთ იმ მასალებს, როგორც ამბობენ ჩვენი სტუმრები, საკმაოდ ბევრი მასალა უკვე განთავსებული და ახალ-ახალი საინტერესო სტატიებიც და ვიდეო მასალებიც სწრაფად თავსდება, იმიტომ რომ ამბობთ რომ 2 დღის წინ თქვა გუშინ განთავსდა, ამიტომ სასიხარულოა და მე იმედი მაქვს რომ უფრო მეტი მეადევნებს თვალყურ სამ საიტს. თუ არის რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც თქვა გსურთ რომ საზოგადოებას მიმართოთ, შეგიძლიათ და დაგემშვიდობა. ალბათ, ხო, რომ აი ზუსტად სამწუხაროდ ესეა, რომ აი აქედან აღმოსავლეთის მთიდან ხო შევიდან ხე სურათიდან წამოსულ მასალებს ძალიან დიდი გაზიარება აქვს ხოლმე, მაგრამ აი სამწუხაროდ უნდა თქვა, რომ რატომღაც ესეთი გამოხმაურება არ აქვს თუნდაც იმ რეგიონებიდან, სადაც შესაძლებელია ეთნიკურად არა ქართველები ცხოვრობენ, ხო? აი ჩვენ ვიყავით ჩასული ნინოწმინდაში, რუსები იქ ცხოვრობენ, დუხობორები ეგრეთ წოდებული, ხო, სულისთვის მებრძოლები. აი ჯავახეთიდან თამუნას აქვს ძალიან კარგი სომხური თემი დასახლებული. იქაც არის სკოლების, საბავშვო ბაღების პრობლემა და რაც თავი ეგ კიდე უფრო ნაკლებია იმედი, რომ აი ეს ადამიანები შენამდე მოიტანენ ამ სათქმელს და რამე შეიცვლება. და მაშინ თუ ჩვენ ქვეყანა ვართ, ხო, და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანა ვართ, რომელიც აქამდე უარსებია და კიდე უნდა გადარჩეს და შეძლოს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველა ერთად უნდა შევძლოთ, რომ თა იქნება თუ ბარი იქნება, ნებისმიერი ბავშვი, რომელიც იქ დადის და იცით, რა, ბევრი შეგხვდებათ ისეთი, რომელიც თბილისში არ არის. კი. ხო, უმრავლესობა მეტი. კი ბატონო. კეთილი, მე წარმატებას გესურვებ თქვენ, ასე ყველა იმ თანამშრომელს, ვინც მუშაობს აღნიშნულ საკითხებზე და რაღაც თქმა უნდა ყოველთვის ვსაუბრობთ, რომ გიმასპიცლოთ ჩუვადღეში და ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია სწორ თქვენი და თქვენი კოლეგების დახმარებით მიმოწოდოთ მაყურებლებს.